Mungesalme biti chemo kargebo, mungesalme biti chemo ertgulebo. Moidit kven tan express gashrit. Da chven kha vnakhot tu fikrobs tkvenze da ras fikrobs. Tanetsot gashristvis. Movakhinot tkventvis asuruli adamianis. Partneris vizualizatsia. Შეგიძლიათ გამოიყენოთ სურათი, შეგიძლიათ წარმოთქვათ მისი სიახლე. ასე შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო, განეწყოთ გაშლისთვის და შემდეგ განაგრძოთ ყურება. ვიდეო აქტუალურია ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენ მას წააწყდებით და ნახავთ. ასე შეგახსენეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და პირადი გაშლისთვის უნდა მომწეროთ არ დამირეკოთ, მომწეროთ ნომერზე 5 11 13 18 18 WhatsApp-ში ან Viber-ში. Vin YouTube-ით უყურებს ჩემს გაშლებს. ვიდეოს აღწერილობის ქვეშ არის მითითებული ჩემი მობილურის ნომერიც და ასევე Facebook გვერდის, Taros Amparos Facebook გვერდის ლინკი, რომელთაც გადმოხვალთ სწორედ ჩემს გვერდზე. ამ გაშლაში გვექნება სამი ვარიანტი. Da, și asta v-am zis, nu, ar ce trebuie, când ești guzlia, titeul variante, schoada, schoada, mi-a ni-a ar ce iat. Iroili variante, e sikneba brulis guli. Meure variante, e sikneba sodolitis guli. Da, mesame variante, e sikneba citrinis guli. Ceea ce primul variant, imediat variant, idem mesame variant. N-a hot erat chvin, sa tot picrops tu orai sa te mint cu asta, tot picrops ras picrops. Dar este express gashla, nu calit n-a hot. Unde han express gashla, bici haris ce sa vrei veli, n-a sa cero, n-a șase. N-a hot erat chvin. Პირველი ვარიანტი ბროლის გული ვინც აირჩიეთ. ფიქრობს თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე. Და რას ფიქრობს? როგორი? სად იყო ეს კაცი, კაცო გაქცეული, კაცია თუ ქალია? Პირველი ვარიანტი, ამ ადამიანს თქვენთან სერიოზული გრძნობებიც აქვს, ფიქრობს რომ უყვარხართ ამ ადამიანს, ფიქრობს რომ ძალიან იზიდავთ ამ ადამიანს, გრძნობებიც აქვს, მაგრამ ეს ადამიანი რაღაცნაირად თქვენგან გაქცეულია, თითქოს შორს დგას თქვენთან, წავიდა, არ ვიცი, ხა არელაპარაკებით რაღაცა, გახეთქილებაა თქვენ შორის პრობლემა არის, მაგრამ ფაქტია რომ ამ ადამიანს ფიქრებად კიდევაც თქვენზე, ფიქრობს კიდევაც და ფიქრობს იმას, რომ მას თქვენს მიმართ გრძნობები აქვს, რომ თქვენ მას ძალიან იზიდავთ, გარკვეული ცოტა ვნება და ემოცია აქვს თქვენს მიმართ, მაგრამ ამავდროულად ამ ყველაფერს ეს ადამიანი გაურბის და სადღაც თავის აქციელზეც ეფიქრება კიდევაც, ხომ? ან არის კიდევ ის მომენტი, რომ კი მიყვარხარ, კი ძალიან მინდი ხარ და მომწონ ხარ და მიზიდავ, მაგრამ რატომღაც მე ამ ურთიერთობიდან გავიქცე. და ასევე, ну, შეიძლება ეს ვარიანტიც იყოს, რომ რატომღაც გონია, რომ თქვენ მას გაურბი ხართ. ან კარგავთ, აღგრძნობს, რომ კარგავთ თქვენ, ხომ? Da? Რა თქმა უნდა, ეს არ სიამოვნებს მას და რაღაც არასამსიამოვნო ემოციებს იწვევს მასში. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. Ეს არის ექსპრეს გაშლა და ამიტომ ძალიან მოკლედ. ამბობთ მეორე ვარიანტი, ვინც აირჩია სოდოლიტის გული. ფიქრობს თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? Და თუ ფიქრობს, რას ფიქრობს, ნახოთ. Ფიქრობს, რას ფიქრობს?
ცეთრა არის ახლა აი მეორე ვარიანტი არის ესეთი სიტუაცია. აქ არის რაღაცნაირი შეფასება ურთიერთობის, ასევე თქვენი შეფასება განსაკუთრებით თუ ეს არის ახალი ურთიერთობა ან ძველი ურთიერთობიდან რაღაც პრობლემები იყო და აქ შერიგების მომენტი, თითქოს სიტუაციას აფასებს და ფიქრობს და ყოველ მხრივ აფასებს სიტუაციას. ერთგვარი შედარებაც არის აქ, ეს ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, რომ გადარებთ თქვენ სხვა ადამიანს, ხომ? თქვენ როგორი არის ის ურთიერთობაში, როგორი ხართ თქვენ, როგორი გარეგნობა გაქვთ, როგორი ხასიათი და ასე შემდეგ. ერთგვარი შეფასების მომენტი მიდის აქ. და გარდა ამისა, არის ის, რომ ცდილობს რაღაცნაირად თავისი პოზიცია წარმოაჩინოს თქვენთან. აი ამაზე ფიქრობს, სწორედ უნდა რომ ეს აი ის ფიქრობს, რაღაცას ალაგებს თავის აზრებს, თავის ფიქრებს იმისთვის, რომ ისე მოგაწოდოთ თქვენ, თავისი აზრი, თავისი წინადადება იქნება ეს თუ არ ვიცი რაღაც სიურპრიზი, რომ ეს თქვენთვის გახდეს მიმზიდველი, ხომ? რაღაცნაირად შემოგაგბრუნოთ და გააქტიუროთ თითქოს თქვენ. ემოციები აქ თუ გრძნობებზე ვისაუბრებთ, ნუ ისე ძლიერად არ არის ახლა ამ მეორე ვარიანტში გამოხატული. ერთადერთი რაც ჩანს არის ის მომენტი, რომ რადაც არ უნდა დამიჯდეს, უბრალოდ თქვენ რადაც არ უნდა დაგიჯდეთ, აქ იმაზე არ არის საუბარი, რომ თვითონ დაიხარჯოს, თვითონ გააკეთოს რაღაცა, ხო, შეწიროს ამ ურთიერთობას რაღაც, არამედ თითქოს მსხვერპლს ისევ თქვენგან მოითხოვს და როგორ თქვენთვის რთულიც არ უნდა იყოს, მტკივნეულიც არ უნდა იყოს, ხო, თქვენ მაინც მისი რაღაცა თქვენი მორჩილების ქვეშ იქნებით, ხომ? ფაქტია, რომ ის რაც ეფიქრება დიდოდ თქვენ არ მოგწონთ, რისი შემოთავაზებაც უნდა, ან რაზეც არის აქ საუბარი, დიდოდ თქვენთვის სასიამოვნო არ არის, ამიტომ ის თავის შემდგომ ნაბიჯებს, თავის შემდგომ სიტყვებს წონის ზომავს, რომ ეს სიტყვები თქვენამდე რაღაცნაირად მოიტანოს ისე, როგორც მას აწყობს. კარგი. ახლა ნახოთ მესამე ვარიანტი. ნახოთ მესამე ვარიანტი, ფიქრობს თუ არა? ფიქრობს, რას ფიქრობს? მე მაინც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ სამივე ვარიანტზე სხვადასხვა პიროვნება ჩაიფიქროთ. აბა ჩამოყალიბდი ახლა, რას აპირებ? აბა ჩამოყალიბდი ახლა, რას აპირებ და რას ფიქრობ? რამ ხેલા ემოცია ამ ადამიანის მხრიდან? ძალიან დიდი ემოცია, ძალიან დიდი გრძნობები და რაზე ფიქრობს? ვერ გადაუწყვეტი ამ ადამიანს. თითქოს ყველა სტიქია ბობოქროპსთან და ვერ გადაუწყვეტი ამ ადამიანს. მოვიდეს თუ საერთოდ წავიდეს თქვენი ურთიერთობიდან? აი აქ მესამე ვარიანტში მართლა ძალიან ბევრს ფიქრობს, მას აქვს რაღაცა გარკვეული გადაწყვეტილება მისაღები, მოვიდეს თუ არა თქვენამდე, თუნდაც ეს იყოს ახალი ურთიერთობა, ხომ? რაღაცნაირად თითქოს რაღაც აჩერებს, რაღაც ატორმოზებს ამ ადამიანს, რომ აი მივიდე, არ მივიდე, გამოველაპარაკო, არ გამოველაპარაკო, ხო? Ну, აქ თუ ახალ ურთიერთობაზე არის საუბარი, ამათ გულისხმობ, რაც შეეხება დიდი ხნის ურთიერთობას, აქ გადაწყვეტილება აქვს ადამიანს მისაღები დარჩეს თქვენ ურთიერთობაში თუ წავიდეს, იმიტომ რომ აქ ადამიანი ორად არის გადა ხლეჭილი, ასე თქვათ,
გაყოფილია მისი ემოციები, მაგრამ ნუ აი ემოციების ზღვა არის აქ. Am ადამიანს რა თქმა უნდა გრძნობები აქვს, შეიძლება არც იცის რატო იქცევა ასე, შეიძლება ვერ ხვდება, ცდილობს კიდევაც თქვენზე ბევრი რაღაცა გაიგოს. Ai ვინც ახალ ურთიერთობებში ხართ, მესამე ვარიანტში ცდილობს რომ ბევრი რაღაცა გაიგოს თქვენ შესახებ, გაგიცნოთ კიდევაც სხვებისგან, ნაცნობებისგან თქვენზე რაღაცები გაიგოს, გარკვეული ინფორმაციები მოიზიდოს ხო, და ასევე აი თითქოს გითვალთვალებთ, სულ გათვალიერებთ როგორი ხართ, სად მიდიხართ, რას აკეთებთ, ხო, მის ინტერესის სფერო ხართ. ისინი ვინც უკვე დიდი ხნის ურთიერთობაში არიან, გაწეროთ, მათ შეგვიძლია რა ვუთხრათ, ვუთხრათ რომ თქვენი პარტნიორი ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების წინაშე დგას, როგორც გითხარით. მან უნდა გადაწყვიტოს რჩება თქვენ ურთიერთობაში, უფრო სწორედ აქ უფრო ცით როგორ არის, თითქოს ცოტა თქვენგან შორს დგას, არ დგას ესე ენერგეტიკულად ახლოს არ არის თქვენთან და თითქოს უნდა გადაწყვიტოს და მოსულა ისევ თქვენთან, აქ მოსულაზეა საუბარი, თითქოს აი თქვენ გვერდზე ახლა არ არის, ხო? უნდა ისევ მოსულა თქვენთან, თუ უნდა რომ გავიდეს საერთოდ ამ ურთიერთობიდან. ცოტა დაბნეულია და ცოტა დახმარება ჭირდება, როგორც ჩანს ამ ადამიანს გადაწყვეტილების მისაღებაში, რომ ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს, როგორც თქვენთვის არის მისაღები. აი ესეთი ექსპრეს გაშლა გამოგვივიდა ჩემო ძვირფასებო, იმედია მოგეწონათ. ყველას ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემს არხზე, ხართ ჩემი გამომწერები, ვინც არ არის გამომწერი, მადლიერების ნიშნად ვთხოვ, რომ გამოიწერონ, და ყველას მადლობა აქტიურობისთვის. უდიდეს ბედნიერებას გისურვებთ, ვისაც პირადი გაშლა გსურთ, ასეთ შემთხვევაში შეგიძლიათ მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 511-13-18-18 და ასევე შეგიძლიათ, ვინც YouTube-ით უყურებს ჩემ გაშლას, მომმართოთ ჩემი Facebook გვერდის, ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე, Messenger-ში შეგიძლიათ მომწეროთ აღნიშნული ლინკი, რომ სხვაგან არ მოხვდეთ, მითითებული არის ვიდეოს აღწერილობის ქვეშ, როგორც ტელეფონის ნომერი, ასევე Facebook გვერდის ლინკი. უდიდეს ბედნიერებას, სიმშვიდეს და კეთილდღეობას გისურვებთ ჩემო კარგი.